მოქალაქე ვლადიმერ ჩუბინიძე 2007 წელს შემოწმეული ავტომანქანის შესახებ გამოძიებას მოითხოვს ჩუბინიძის განცხადებით 2004. Volkswagen Passat-ი $13,000 შეიძინა 3 წლის შემდეგ, როცა ავტომობილის გაყიდვა გადაწყვიტა პოლიციის თანამშრომლებმა განაცხადეს, რომ საიდენტიფიკაციო კოდზე ნიშანი შეცვლილი იყო და ამის გამო ავტომანქანა კრიმინალურმა პოლიციამ ჩამოართვა. Მოქალაქის ვარაუდით, მანქანა კრიმინალურმა პოლიციამ პირადი სარგებლობის მიზნით ჩამოართვა, რადგან იმის საბუთი, რომ საიდენტიფიკაციო კოდში ცვლილებები იყო არ არსებობს. Ადვოკატის განცხადებით მოცემული ავტომობილი დღემდე ჩუბინიძის საკუთრებაში ფიქსირდება, თუმცა მას მანქანა 2007 წლის შემდეგ არ უნახავს. ადვოკატი მიმართავს ხელისუფლებას დაიწყოს ამ კონკრეტულ და ზოგადად მსგავს ფაქტებზე ხელახალი გამოძიება, რადგან აქვს ეჭვი, რომ მაშინდელი სოდი მოქალაქეებს ძვირადღირებულ მანქანებს სხვადასხვა მიზეზით ართმევდა. საქმეს პროკურორი ირაკლი დონდოლაძე უძღვება, რომელმაც კომენტარი არ გააკეთა. პირად საუბარში კი აღნიშნა, რომ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. Მაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ჩემი ავტომანქანა კრიმინალურმა პოლიციამ პირადი სარგებლობის მიზნით ჩამომართვა. მანქანა იყო ძალიან კარგ მდგომარეობაში და ვიდრე გაყიდვა არ გადავწყვიტე, არც არავინ დაინტერესებულა. Არ არსებობს იმის საბუთები, რომ საიდენტიფიკაციო კოდი შეცვლილი იყო. ვითხოვ ფაქტის საფუძვლიან გამოძიებას. ვთხოვთ ყველანაირი ღონისძიების გატარება სახელმწიფოს, რადგან მაშინ თუ სოდის თანამშრომლები იქცეოდნენ არასწორად და კანონის დარღვევით ისინი ართმევდნენ მანქანებს რაღაც გეგმის თუ იმით, რომ მათ ესარგებლათ აღნიშნული ძვირადღირებული მანქანები, დღეს უნდა ის იქნას აუცილებლად გამოძიებული, რომ ჩვენ აუცილებლად დავაყენებთ სამოქალაქო წესით სარჩელს და ასევე კრიმინალურ პოლიციის დეპარტამენტს ჩავთავთ მოპასუხეთ.